ასუნთ ქონ კაფიო თრალი ღამ ძნება შეიკი სუნი ჟასმინის კვეთრი რიტმი ჩაი ლიმონით შენ ეს ცხოვრება ქალბატონო ისე გიმონებს არ გაგაჩნია უკვე ხვდები გზები შენ იქით სილურ ჯერებში თეთრ ყვავებში სითავ ხედეში სიცოცხლეები სისხლებია დედა ჩემია თუ გამოკეტავ ადამიანს ხორცის კედელში დამპალი შანსი და ისედაც დღე დაგრჩენია ხო ეს სამყარო ისეთია როგორსაც ხედავ და შენზე არის ერთადერთი თუ როგორ გაძლებ სიკვდილზე დიდი სისხლებია ეს არის დედა სიცოცხლეების სისხლებია და ზომას გვაძლევს აღარ გამშვიდებს სილაჟვარდე ახი მზიანი არ გითხოვია ღმერთმა ისე გაჩინა გზიდა შენი ლექსებიც ლოცვებივით გაღიზიანებს ხო როგორც სულის აყროლება მომაკვდა უმდიდავს თუ არ დავარდი ვერ ადგები ძენზე გზებზე მზე უნდა მკავარდი ქალბატონო უნდა მკაია შენ გამწყრალი ხარ სამყაროზე ღმერთსეც ლექსებსეც მაგრამ სიცოცხლე დამიჯერე ფეორად კაია წინასწარ უნდა შეეჩვიო შეასკდე რომ კლდეს სიკვდილს სიცოცხლის საოცარი სურნელი უდის რომ დაიბადო ამისათვის ჯერ უნდა მოკვდე და ვერ დაიწყები ქალბატონო თუ არ დასრულდი სიცოცხლეები სისხლებია სრულად დებოში სიცოცხლეების სისხლებია ოღონდ სრულიად სადაც არასწამთ იქ წავიდეთ ულან დებოში საითაც ღმერთი არც თუ ისე კომფორტულია არარაობა მასში მალ რომ არ დაგჭირდეს სანამ სიკვდილი სიცოცხლეზე ჯერაც უამპირობს გთხოვ აშრიალო სისხლითავად სანამ დაგჭრიდეს რომ არადიდდეს უშუალოდ და უნაპიროდ ვულგარულობა ამ სიტყვებში უნდა შემეტყოს თავისუფლების მზია დუხდეს სულებში მამონტის მაგრამ გწამდეს და მთავარია მუდამ მემენტო რომ ყველაფერი სამომავლოდ მაინც გამოდის მაგრამ გწამდეს და მთავარია მუდამ მემენტო რომ ყველაფერი სამომავლოდ მაინც გამოდის.